მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მითა თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი ტარო და როგორი არკანი დაждდა ქვემოთ მაგი. ადამიანი, რომელიც არის ნიჭიერი, დიპლომატი. მას შეუძლია ბევრი რამე. რეზერვები უნდა გააღვიძოს ოღონდაც. ესე იგი, ნახეთ, ქვაზე რო დაასახლო, გონი იქაც გაიტანს თავს. ეს ისეთი ადამიანია. კარგით. მე არ ვიცი ახლა ეს თქვენ ხართ თუ ვინ არის, მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენს ფინანსურ კეთილ დღეობაზე. გამოდიას ვერ ვიცლები, რომ ყოველ თქვენთაგანზე ასრულდება ეს ინფორმაცია, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ ხართ ძალიან ბევრი. ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს 16000 ადამიანი, თქვენ წარმოგიდგენიათ? 16000 ადამიანი და ესე იგი, როგორ შეიძლება, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე ასრულდეს, რეზონირდეს? ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც მიესადაგება, ვის ცხოვრებას მიესადაგება. აბა ნახოთ ერთი, როგორ ვხედავთ თქვენს მდგომარეობას, ტარო როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას, ვინც ახლა მიყურებთ მე. ვინც ახლა მიყურებთ? პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. თქვენი სულიერი მდგომარეობა. აქ ჩანს ორგულობასთან გაქვთ საქმე. ურთიერთობას ეხება ეს. და ორგულობა. თქვენი ნერვიულობა ჩანს. და სხვათა შორის ეს აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. თქვენი ფინანსური მდგომარეობა ვნახოთ. თქვენი ფინანსური მდგომარეობა. თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ იყოთ კარგად. რაღაცა მოდის თქვენკენ, აი კარგი ამბავი. ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია. თქვენთან პირად საკითხებში არის აი ესეთი რაღაც, ჩუმად იტანთ რაღაცას. ჩუმად თქვენს დარდს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავში ინახავთ, აი ამ ფიქრებს, აი ამ დარდს. ეს ეხება ორი ადამიანის ურთიერთობას. შემდეგ თითქოს სამყარო გიგზავნით რაღაც, აი ისეთ დამამშვიდებლად რაღაც გაწონასწორებულ ინფორმაციას ფინანსებთან დაკავშირებით. თუ პირად საკითხებში თქვენ ხართ ასე, მაშინ ფინანსებში მაინც იყოთ კარგად, ხო? და ამიტომ ამოდის აი ესე, ეს ინფორმაცია. ეს ძალიან კარგი, რომ თქვენ უბრალოდ ძალიან ყოველმხრივ არი ნერვიულოთ. პირადზედაც, ფინანსებზედაც. ფინანსური საკითხები, ანდა შეიძლება მეორენაირად გავშიფროთ ეს ინფორმაცია. თქვენს გვერდით მდგომი ადამიანი, რომელზედაც გეფიქრებათ, რომლის ორგულობაზედაც გეფიქრებათ და ეს უკვე დადასტურებულია და იცით ეს, ნამდვილად იცით, აი ეს ადამიანი, ხო, ფინანსურად გეხმარებათ. მას თავისი ცხოვრება აქვს. ხართ ერთად, მაგრამ მას მაინც თავისი ცხოვრება აქვს. ხართ ერთად, მაგრამ არ გიშვებთ, იცით, თავის ცხოვრებაში. ფინანსურად ხართ ერთად, არაფერი არ გაგლიათ. აბსოლუტურად არაფერი. აი ეს ადამიანია. მონეტების მეფე. და კიდევ წარმატება მოდის მის მხარეს. ხო ხვდებით? ესე იგი, თქვენ ამ მხრივ მისი ყურადღება არ გაგლიათ. მაგრამ ნახეთ, მეტი გინდათ. მეტი გინდათ, იმიტომ რომ აი რო იტყვიან ინტიმურ საკითხში ვერ ეთანხმებით ერთმანეთს. ან ერთი უნდა მიიღოთ, ან მეორე, ორივე ერთად თქვენს შემთხვევაში არ გამოდის. რაღაცა უნდა დათმოთ, აი ასე ვთქვათ. თქვენ ახლა თუ გამოეკიდებით აი ამ ინტიმურ საკითხებს და თუ მისგან ძალიან დიდ ერთგულებას მოითხოვთ, მაშინ შეიძლება ეს ადამიანი გავიდეს. ეს ადამიანი შეიძლება გავიდეს თქვენგან და როგორ ფიქრობთ ახლა, გაწყობთ ეს? თქვენ ფაქტიურად ამ ადამიანის ტოტზე ზიხართ. და თუ ჩაჭრით ამ ტოტს, მაშინ თქვენ ძალიან დაზარალდებით. ეს არის პირველი ვარიანტი. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ტარო ახლა ამ ეტაპზე?
როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ეტაპზე, ნახოთ ერთი. თქვენ აქ ხედავთ როგორც ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. ქალბატონი, რომელსაც აქვს თავისი საქმე. მაგრამ საკმაოდ მომჭირნე, საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ, როგორ იცით, ძალიან ეკონომიური, პრაგმატული, ზედმეტ ლუკმას რომ არავის არ აჩმევთ. სხვათაშორის არც ქველმოქმედი არ ხართ. ქველმოქმედება არ ახასიათებს ამ ქალს. ეს ქალი არის უფრო მომჭირნე. გესმით? აი თავის ოჯახზე, თვითონ, აი რაღაც კეთილდღეობას ქმნის. სულ. თქვენს გვერდით ჩანს აქ ადამიანი და საკურთხეველი. არ არის გამორიცხული, რომ ვინც დაოჯახებული არ ხართ, რომ დაოჯახდეთ. აგრეთვე ჩანს ფეხმძიმობაც, ვისაც დედობა უნდა, გახდებით დედა, გეყოლებათ შვილი. ნახოთ აბა კიდევ რა ხდება ეხლა თქვენთან. რა ხდება ეხლა თქვენთან. კიდევ გაქვთ რაღაცა ჩაფიქრებული, რაღაცა მიზანი გაქვთ, მე-17 არ განიამოდის, მაგრამ იმისათვის, რომ ამ მიზანს მიაღწიოთ, თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა ფიქრებიდან, ქაოსური ფიქრებიდან და მეტი იმოქმედოთ, მეტი აქტივობაა საჭირო. ფიქრობთ რაღაცაზე, სულ გეფიქრებათ რაღაცაზე. სულ გეფიქრებათ. მიზანს მიაღწევთ, მაგრამ არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენ სურთ. მესამე ვარიანტი, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა, გამოვარდა ეს არგანი. მესამე ვარიანტი, 10-იანის კვერთხები ამოვიდა. 10-იანის კვერთხები, ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი აღწევს თავისას ძალიან დიდი ენერგიის გახარჯვის ხარჯზე. იმდენად რომ მე რომ მიაღწევს ხო აი ამ თავის ჩანაფიქს, თავისთავად ეტყვის რომ ვაიმე ღირდა კი ამისთვის ამდენი წვალება. და გარდა ამისა, იცით რა, აი მართლაც გიღირთნე და ასეთი წვალება, თუმცა აღწევთ, ნახეთ. 10-იანის კვერთხებია მაგარი სურვილის მიღწევა ჩანს. მაგრამ ენერგიასაც მაგრა ხარჯავთ. აბა ვნახოთ როგორ ჩანხართ შემდეგ ჯანმრთელობის მხრივ. როგორ ჩანხართ თქვენი ჯანმრთელობა, როგორ ჩანს. ხო, აი, ამოვიდა კიდევაც. თქვენ აღწევთ თქვენს მიზანს, მაგრამ ჯანმრთელობის მხრივ დაგჭირდება თქვენ რაღაც პატარა წაშველება თქვენს ჯანმრთელობაზე, იმუნიტეტი და ასე შემდეგ. ანუ ნახეთ, რაც არის დაკავშირებული ნივთიერებათა ცვლასთან, წყალთან, შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული თირკმელებთან, რაც არის, ასე ვთქვათ, გამომყოფი, შეიძლება კანი იყოს, შეიძლება თირკმელები იყოს, კანიც ხო გამომყოფია. ხო, აი მიაქციეთ ამას ყურადღება. ხართ ძალიან ემოციური, ემოციები აისახება კანზე, შეიძლება ფსორიაზის სახით ან გამონაღლის სახით, აგრეთვე თირკმელებზე. თირკმელებმა იცის სევდა, შიში, გახასიათებთ ეს? სევდა და შიში. ხო, რაღაც აი მიაქციეთ ამებს ყურადღება. შიში, ნუ რაღაცის მიმართ, შიში წარუმატებლობის მიმართ, შიში ავანტყოფობის მიმართ, შიში ოჯახის დანგრევის მიმართ, მაგის შიშიც არის. აგრეთვე პარტნიორის წასვლა დარჩენასთან დაკავშირებით შიშები და ფიქრები. შიში რამდენიმეჯერ არსებობს, ხო? სტრესული მდგომარეობა. კარგით, ეხლა მივყვეთ თავიდან ისევ. თქვენი მომავალი 10-20 დღის განმავლობაში, პირველი ვარიანტი, ისე ვუბრუნდებით პირველ ვარიანტს. პირველი ვარიანტი 10-20 დღე. პირველი ვარიანტი. რაღაცა მთავრდება და აქვე იწყება ახალიც, როგორც აი რეაბილიტაცია, რეანიმაცია, განახლება და ასე შემდეგ. ემოციები გდევთ თან ამ პარალელურ რეჟიმში, ან თქვენ, ან მამაკაცი ჩანს. შეიძლება მე ახლა მამაკაც ვესაუბრები, მაშინ ეს თქვენ ხართ. რაღაცაზე ნერვიულობთ, ემოციებია. არ გინდათ ამ ნერვიულობა, გაივლის ეს ყველაფერი.
ხო, აი ნახეთ, ჩვენ ხართ ასეთნაირად, თითქოს შებოჭილობა გაქვთ რაღაცა ისეთი, რა იქნება, როგორ იქნება გამოვალ ამ სიტუაციიდან. ეს არის პირველი ვარიანტი. ვნახოთ, აბა, 10-20 დღეში თქვენი თქვენ ცხოვრებაში გამონათება, ვნახოთ, 10-20 დღეში თქვენი გამონათება, თქვენ ცხოვრებაში გამონათება, ვნახოთ, 10 დღეში როგორ ხედავთ და მე 20 დღეში. 10 დღე და 20 დღე. 10 დღე და 20 დღე. ვნახოთ. 10 დღეში. 10 დღეში გადაწყდება რაღაცა საკითხი და ჩანხართ კმაყოფილი და გამარჯვებული. აი. 10 დღე. ანუ თქვენი კმაყოფილება, თქვენი გამარჯვება კონკრეტულ სიტუაციაში ჩანს 10 დღეში სურვილების მიღწევა, თქვენი კმაყოფილება. მაგრამ როგორც გითხარით, ჯანმრთელობას უნდა მიხედოთ, იმიტომ რომ ეს იმუნიტეტი, გადაღლა, ენერგიების გახარჯვა, ეს ყველაფერი აისახება თქვენს ემოციებზე, თქვენს ჯანმრთელობაზე. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. 10-20 დღე. 10-20 დღე ვნახოთ ერთი მეორე ვარიანტის ის როგორ ჩანს, როგორ ხედავს დარო. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. 10-20 დღის პროგნოზი. 10-20 დღე. მეორე ვარიანტში თქვენ ჩახართ ფინანსურად დამოუკიდებელი ადამიანი, ქალი, უფრო ქალი და თქვენს გვერდით აი ეს პიროვნება. ორივე საკმაოდ ძლიერი ხართ. ორივე საკმაოდ ძლიერი ხართ, ავსებთ ერთმანეთს. მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიდგება და როცა მოისურვებთ და უშოთ ერთად ყოფნას სულ, ერთ ოჯახად, უკვე ეს პიროვნება რაღაც იცვლის ხასიათს და აბა ვნახოთ როგორ შეიცვლის ხასიათს. თქვენ ეს ძალიან გეწყინებათ. ვნახოთ აბა ამ პიროვნების ხასიათის შეცვლა. როცა ეტყვით. ხო, ეს პიროვნება არის, როგორც იცით, ამოვიდა როგორც საყვარლის სტატუსით. ამ პიროვნებას არ უნდა დღეს დაოჯახება და არ არის მაგისთვის მზად. ამ პიროვნებას აქვს თავისი გზა. თავისი თავი გონია მაგი, რომ არაფერი არ ეშლება. აი, თავის თავში არის დარწმუნებული. თავისი მხრივ ამ ადამიანს ქალი არ აკლია. შეიძლება ეს თქვენ ფიქრობთ, რომ ერთგულია თქვენი. ეს პიროვნება თქვენთანაც არის და არ არის გამორიცხული, რომ სხვასაც ესაუბრებოდეს, უფრო სწორად სხვებს. ნახოთ თქვენს გვერდით როგორ ჩანს ეს პიროვნება მომავალში. 10-20 დღე. 10-20 დღე როგორ ჩანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. ვინ არის ეს პიროვნება, ვინც ასე ვთქვათ, ნადირობს ამ მამაკაცზე, თქვენს პარტნიორზე. ეს პიროვნება არიშურებს ძალს და ღონეს, რომ იტყვიან. შეიძლება მაგიასაც კი მიმართოს. ნახოთ რა გამოუვა. აი ნახეთ, მორჩილებაში მყოფი მამაკაცი. კი, რაღაცას მიმართავს ეს ადამიანი. შეიძლება უბრალოდ ბუნებრივად აქვს რაღაცა ტელეპათიური ნიჭი. ყოველ შემთხვევაში იმორჩილებს ამ პიროვნებას. კვერთხების ხელმწიფიდან გადაიქცა თასების მეფე. თასების მეფე, ეს არის მორჩილი ადამიანი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არ არის რა ეს სტაბილური პიროვნება არ არის. არავისთან არ იქნება სტაბილურად დიდხანს. შეიძლება დღეს ამან წაგართვათ კაცი, მერე სხვა გამოშტება ის წაართმევს ამ ქალს, ამ კაცს და ასე შემდეგ. აი ეს კაცი რო იტყვენ, ხელიდან ხელში გადადის. ხო, ასე რომ ამ კაცს ნერვიულობა არ ღირს და განცდები. მე მგონი ეს ამას თქვენ თვითონაც ხვდებით. ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის თქვენი ინფორმაცია 20 დღის განმავლობაში. თქვენი ინფორმაცია 20 დღის განმავლობაში. ო, რაღაცა კარგი ამბავი იწყება. დიდი
დიდი გარდამტეხი პერიოდი. საკუთარ თავს ეკითხებით, როგორ მოვიქცე ახლა ამ სიტუაციაში? Მე მგონი ეს არის ფიქრი პირად ურთიერთობაზე. Როგორ მოვიქცე, როცა თქვენ ადამიანს ამჩნევთ უკვე ორგულობას? Როგორ მოვიქცე, ეკითხებით თავს. Ვნახოთ. Აი, ეს არის არგანი, როცა ეკითხება ადამიანი თავის თავს. Ორი ვარიანტიდან ვერც ერთზე ვერ გაუკეთები არჩევანი. Მოდით ახლა გავაკეთოთ ასე. Трансцендентული თამაში ჩავრთოთ, ხო? აი ამაზე. თქვენ, რომელიც ვერ აკეთებთ არჩევანს, ჭკვიანურ არჩევანს, ნახოთ. ეს თქვენ თვითონ უნდა მიიღოთ მონაწილეობა ახლა აქ ამ თამაში. აი ნახეთ, ეს იქნება აი აქ. მარცხენა მხარე და მარჯვენა მხარე. ახლა თქვენ ჩაიფიქრეთ ის ორი ვარიანტი, რომელ ვარიანტზედაც ვერ გაგიკეთებიათ არჩევანი. Марцхена мхаре. Марджвина мхаре. Ай эсе. Чай пикрет, ту гинда даганахет. Ай. Марцхена карти да марджвина карти. Чай пикрет ак. Эс ორი варианти. შეიძლება იყოს ეს თქვენი შეკითხვები და დავრჩე თუ არა ამ ურთიერთობაში. Ან და გავაგდო თუ არა ჩემგან ეს პიროვნება. Ну, რა ვიცი. Ну, რაც გინდათ ის чай пикрет. ყოველ პირად საკითხებთან დაკავშირებით. ნახოთ აბა. პირველი, აი აქ ეთქენ რაც არის. პირად საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის სტაგნაციური ურთიერთობა, წინსვლა არ არის. აქ წინსვლა არ უწერია ამ ურთიერთობას. პიროვნება, რომელიც უფრო ორიენტირებულია ფინანსებზე, მონეტებზე, ფულზე. ოღონდ ფული იყოს და სხვა არაფერი არ აინტერესებს. აი ამ ფულში და აი ამ მატერიალურ ფიქრებში ხარჯავს ძალიან დიდ დროს. შავი ფერი, ეს არის სტაგნაციის ფერი. ცხენი, რომელიც უძრავად დგას, ნაბიჯს არ დგას. უფრო დამკვირვებელია, თითქოს რაღაცა სიტუაციას ელოდება. თქვენთან დაკავშირებით, თქვენ გაგვირდებათ. ხვდებით, თქვენ გაგვირდებათ ეს ადამიანი. ვერაფერს ვერ დააკლებთ ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას აქვს ისეთი ცხოვრება, როგორც მას უნდა, როგორც მას აწყობს. რაღაცა დაცვაც აქვს. ეს თვითონ შეიქმნა ეს დაცვა. მუზარადშია თავიდან ბოლომდე. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის სიმბოლოები. მეორე ვა, აი ეს, აქეთკენ ვინც შეიფიქრეთ, აბა ნახოთ ეს რა არის. Ну, ასე იგი, თქვენ რომ არჩევანი უნდა გააკეთოთ. აი ეს. აი აქ რა ხდება? ესე იგი, ეს არის სიტუაცია, როცა სუფთასულის ადამიანია ძალიან. ანუ თქვენზეა საუბარი, სამყარო თქვენს გვერდით არის, მიყევით დინებას, ყველაფერი დადგება თავის ადგილას. რაც შეეხება აქეთკენ, აი თუ გაწყობთ ახლა ამ ადამიანთან იყავით გვერდით, თუ გაწყობთ. თუ არა და გეუბნებით, შეგიძლიათ გახვიდეთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ნაბიჯს არ დგას. მისგან არ უნდა გქონდეთ იმედი. ხოლო ამისგან კი ამისგან აქ ჩანხართ თქვენ როგორც აი ესეთი მიამიტი ძალიან კეთილი გულის ადამიანი, დიდი სიყვარული რომ შეგიძლიათ და რაც არ უნდა იყოს, გჯეროდეთ იმისი რომ სამყარო თქვენთან არის ყოველთვის და ყოველთვის დაგეხმარებათ. მიიღებით დინებას, ნურაფრის ნუ შეგეშინდებათ. ის პიროვნება, ვინც არის თქვენს გვერდით, თავისი ნებით გავა. ან დარჩება და მიიღეთ ეს მოცემულობა, როგორიცით რომ აი ასე არის საჭირო. რაღაცა პერიოდი, აი ასე არის საჭირო. ისე რომ არ დაიძაბოთ, არ ინერვიულოთ. მიიღეთ ეს როგორც ცხოვრებისეული გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი, თუმცა განსაცდელი, მაგრამ არ გვინდა ეს განსაცდელი, განსაცდელი ცოტა აშინებს ადამიანს. სამყაროს მიერ გაკვეთილი, რომელსაც გავდივართ ჩვენ ცხოვრებაში, ძალიან ბევრ ასეთ გაკვეთილებს გავდივართ. სანამ არ შევიგნებთ, სანამ კარგად არ გავიწვრთნებით, სანამ კარგად არ გავაცნობიერებთ თითოეულ გაკვეთილს, მანამდე შეიძლება სულ დავუშვათ და დავუშვათ შეცდომები, ერთი და იგივე შეცდომები. ეს გაკვეთილები სხვადასხვანაირად მოდის, სხვადასხვა სახით. ხან ისე, ხან ასე. რაღაცას გვეუბნება, რაღაცას კარნახობს, ჩვენ სისუსტეებზე მიგვითითებს, ხო? რაღაც ესეთი სიტუაცია. და ნახოთ ახლა მესამე ვარიანტი ვთქვი, მესამე ვარიანტიც ვთქვათ და გავასრულოთ. მესამე ვარიანტი 10 20 დღესულ 10-ის ვამბობ.
10-20 დღე. 10-20 დღე, ნახოთ მესამე ვარიანტი. Მესამე ვარიანტი ძალიან საინტერესოა, უკვერთხები ამოდის, დიდი აქტივობა ჩანს და სამყაროდან შეწევნა. ეს უკვე ძალიან კარგია. Შეიძლება აქ იყოს წინააღმდეგობა, თქვენი სურვილი ჩანს, მაგრამ სანამ თქვენ რაღაცას მიაღწევდეთ, ხო, მანამდე ჯერ უნდა მოწესრიგდეთ. Ну, რაღაც აი შესაფერისი დრო არ არის, შესაფერისი თქვენ პროფესიონალიზმი არ არის, სურვილი არის, მაგრამ შესაძლებლობა არა. Ეს ხო უნდა შეესაბამებოდეს ერთმანეთს, როცა ადამიანი რაღაცას დაისახავს, ხო, მას უნდა კონდეს ამისი საშუალება, ფიზიკური უნარები, შნო, ხო, უნდა კონდეს ცოდნა. ამ შემთხვევაში თქვენი სურვილია, მაგრამ პროფესიონალიზმი, ცოდნა, ეს ყველაფერი ცოტა არ არის ჯერ სათანადოდ დონეზე. Სურვილი კი ბატონო, იყოს ეს სურვილი, ხელს რა გიშლით, იყოს ეს სურვილი, უბრალოდ თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ ამ სურვილის ასრულებისთვის რაღაცა მეტია საჭირო. ამასაც მიხვდებით, რა არის საჭირო. ყოველ შემთხვევაში თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ ამ რაღაცას. მეორე არკანი რაც არის, აი ზუსტად ეს არის ის წინააღმდეგობა, რაც ამ პირველ არკანში გამოჩნდა. ეს არის ის წინააღმდეგობა, რომელიც გიშლით ხელს თქვენ, რომ იყოთ წარმატებული. არა უშავს, ეს ყველაფერი მოწესრიგებადია. დროის ფაქტორია საჭირო, რაღაცა დრო გჭირდებათ, რომ აიმაღლოთ ცოდნა, დაფიქრდეთ, სწორი ნაბიჯები გადადგათ, შეიძლება გამოცდილებაც გაკლიათ, შეიძლება ესეც არის. ამ ყველაფერში სამყარო გიდგათ გვერდით, ზეციური მფარველი ძალები. აი ესეთი ინფორმაცია და ვნახოთ ახლა 20 დღეში როგორ ხედავთ მაინც 20 დღე. 20 დღე, 20 დღეში თითქოს რაღაც გაღიზიანებული ხართ, რატომ ისე არ ხდება, როგორც მე მინდა და ასე შემდეგ, რა. მასეთი ხასიათი და მასეთი განწყობით უფრო მიაღწევთ თქვენსაც, არა ჩემო კარგო. ეს არის შეუმდგარი ადამიანის სინდრომი, ასე ვთქვათ, რომელსაც თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს და აი რატო არ ხდება, მე ყველაფერს ვაკეთებ და რატო არ ხდება ასე. უნდა მოხდეს, უნდა მომწიფდეს თქვენში რაღაცა, ის ცოდნა თუ რაღაცა. ხო არის არა, თქვენ არ ხართ ჯერ ამისთვის მზად. ნახეთ, აი შეხედეთ ორიანის კვერთხები. ერთ კვერთხზე ხართ დაყნობილი, მეორე კი უკან არის ისეთი მოყანყალებული, რომ რა ვიცი. ანუ თქვენ მზად ხართ, კი ბატონო, ნაბიჯი გადადგათ, მაგრამ ეს ჯებირიც არ გიშვებთ, არც ეს არ გიშვებთ, აი ეს რაღაცა თქვენი წარსული, იმიტომ რომ არ არის სიმყარე გესმით. ჯერ მოძლიერდით, მოაწესრიგეთ ეს წარსული, მიიღეთ ცოდნა თუ არ ვიცი რაც, მოაწესრიგეთ ეს ყველაფერი. შეიძლება კონკრეტული პიროვნება არ გიშვებდეთ, სადღაც გაქვთ ჩაფიქრებული რომ გახვიდეთ, წახვიდეთ სადღაც, აი შორ გზაზე გინდათ წასვლა. ჯერ ვერ წახვალთ თქვენ, იმიტომ რომ მოაწესრიგებელი გაქვთ, აი ეს პრობლემა. შეიძლება ადამიანია, რომელიც გიშლით ხელს, ვიღაცას არ უნდა თქვენი წასვლა დიდ გზაზე. ხო, აი ეს გაითვალისწინეთ. ისე სამყარო თქვენს მხარეს არის, სამყაროდან შეწევნა გაქვს, ყველაფერი იქნება. ხუთიანზე ყველაფერი იქნება, იმიტომ რომ მიზნების მიღწევა ჩანს, მაგრამ არა იმ პერიოდში, როგორც თქვენ ქონდათ ჩაფიქრებული. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხოლო რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577433. ეს არის ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. მას ვაცხადებ ყველა ვიდეოში და ძალიან მიყვირს, როცა მწერენ ხოლმე თქვენი საკონტაქტო ნომერი მომწერე. ესე იგი, ლამის დღეში ვაცხადებ 50 ჯერ, მაგრამ მაინც, ну, რას ვიზავთ. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599577433. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ.
დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.